ეს მარიუპოლია. Украинის საპორტო ქალაქი, რომელსაც უკვე თითქმის ორი თვეა რუსული არმია მთელი ძალით უტევს. Ქალაქი სრულად განადგურებულია. Ჯერ კიდევ უცნობია, თუ რამდენი ადამიანი ემსხვერპლა აქ რუსული ჯარების თავდასხმას. Კიევში ამბობენ, რომ მარიუპოლში 10000-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე მოკლეს. Ჩვენს ქალაქში ბევრი ადამიანი დაიღუპა. Მე ვიცი 30 წლის ქალის შესახებ, რომელიც შვილთან ერთად ჩემი მეგობრების თვალწინ მოკლეს. Პატარა ბავშვი მოკლეს. დონეცკის სეპარატისტულ მთავრობაში განაცხადეს, რომ მათ აიღეს მარიუპოლის მეტალურგიული ქარხანა. Რუსული არმია უკრაინის აღმოსავლეთში შეტევითი ოპერაციის წამოწყებისათვის ემზადება. ფრონტის ხაზი 500 კილომეტრზეა გადაჭიმული. Украинელი სამხედრო მაღალჩინოსნების თქმით, ეს ომის გადამწყვეტი ფაზაა. Украинელი ჯარისკაცები კი აცხადებენ, რომ ბოლო მომენტამდე აპირებენ ბრძოლას. Ჯერ კიდევ 2016 წელს ვამბობდი, რომ თუ მტერი თავდასხმას გაბედავს, ის სამუდამოდ დარჩება ჩვენს მიწაში. Ადგილი ყველა მათგანისთვის გვეყოფა.